ვითარცა ქრისტე ღმერთმა ბუნება იღმთაებრივი კაცობრივითა დაახვარა და მით უჩინო ხოწინაშე ჩვენსა გამოუთქმელი დიდება იმისი. გამსგავსებთ შენსა, რომელმან დიდება ისენი სალოსობითა დაახვარენ და ნიშით აღმსარებლობისათა სულთან წყემსექმენ. მამა ღირსო გაბრიელო, ევედრე ქრისტეს აღმერთსა, შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. Დღეს ახალი სტილით 2 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს გაბრიელ აღმსარებელსა და სალოს წმინდა მოწამე არტემიოს. საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამ 2012 წლის 20 დეკემბერს მეოცე საუკუნის მიწურულის მოღვაწე არქიმანდრიტი გაბრიელი წმინდანთა დასში შერაცხა. ქართველმა ერმა გამორჩეულად შეიყვარა იგი, ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი დროის მოღვაწე მამაა და კარგად ესმოდა ჩვენი სულიერი თუ ხორციელი გასაჭირი. ცხეთაში, სამთავროს მონასტრის ეზოში, მის განსასვენებელთან ყოველთვის ხალხმრავლობაა. ყველა იმედით შესთხოვს დახმარებას ამ უდიდეს მოსაგრეს. უამრავი სასწაული დღემდე აღესრულება მის საფლავთან. ათასცხრაასოცდაცხრა წლის 26 აგვისტოს დაიბადა მამა გაბრიელი ერისკაცობაში გოდერძი ვასილისძე ურგებაძე. ბავშვობიდან მიეტყობოდა უფლის რჩეული რომ იყო. კენჭებით ეკლესიებს აშენებდა და შიგ ასანთის ღერებს ანთებდა. ქრისტეს სახელი პირველად 7 წლისამ გაიგო. მისი ცხოვრებით დაინტერესებულმა ფული შეაგროვა და სახარება იყიდა. ამის შემდეგ სკოლის გაკვეთილებს მხოლოდ მცირე ხანს უთმობდა და მთელ დროს სახარების კითხვაში ატარებდა. 12 წლისა საღვთო გამოცხადების ღირსიც გახდა. ადრე გარდაცვლილი მამის ხსოვნის პატივსაცემად გოდერძის ვასიკოს ეძახდნენ. მეორე მსოფლიო ომის დროს, ვისაც ფრონტიდან ცნობა არ მისდიოდა, პატარა ვასიკოსთან მიდიოდა ამბის გასაგებად და ისიც ყოველთვის ზუსტად ეუბნებოდა, რისი მოლოდინი უნდა ჰქონოდათ. დედა სასტიკად უკრძალავდა ვაჟს ქრისტიანულ ცხოვრებას. სახარება საპირფარეშოშიც კი გადაუგდო. პატარა ვასიკოს მაშინვე ამოუღია, გულში ჩაუკრა საყვარელი წიგნი და ატირებულა. იმ დღესვე დატოვა სახლი და მეორე საღამოს ფეხით ჩავიდა მცხეთაში. იქიდან ჯერ შიომღვიმში, შემდეგ ზედაზენსა და ბეთანიაში გაგზავნეს, სადაც საქართველოს ეკლესიის მიერ აწ უკვე წმინდანად კანონიზირებული ღირსი მამები გიორგი და იოანე დახვდნენ. ბეთანიელი მამები პატარა ვასიკოს უსაყვარლეს მოძღვრებად იქცნენ. დიდი ხნის ძებნის შემდეგ დედამ მიაგნო ვაჟს და სთხოვა, ოღონდ დაბრუნებულიყო სახლში და როგორც უნდოდა ისე ეცხოვრა. ასეც მოიქცა ვასიკო, მაგრამ თვეში ერთხელ ბეთანიაში ადიოდა და ეხმარებოდა იქ მოღვაწე მამებს. როცა ძველი ვერის სასაფლაოზე საბჭოთა ხელისუფლებამ იუნკერთა განსასვენებელ ადგილას ბაღის გაშენება გადაწყვიტა და ის ადგილი მძიმე ტექნიკით მოასწორა, პატარა ვასიკო ღამღამობით ფარულად მიდიოდა იქ, ცულებს ტომარეში აგროვებდა და უსაფრთხო ადგილას კვლავ მარხავდა. სამხედრო სამსახურში ყოფნის შემდეგ იგი სიონის ტაძრის მედავითნე გახდა. 1955 წლის იანვარში დიაკვნად დაასხეს ხელი, ხოლო 23 თებერვალს მოწამეთას მონასტერში ბერად აღიკვეცა და სახელად გაბრიელი ეწოდა. ერთხელ მამა გაბრიელმა იმ დროისთვის დაუჯერებელი რამ ჩაიდინა. მინისტრთა საბჭოს წინ გამართულ დემონსტრაციაზე დაწვა ლენინის უზარმაზარი პორტრეტი და ხალხს მიმართა. დიდება ამ მკვდარს კი არა ქრისტე ღმერთშვენის, რომელმაც სიკვდილი დასთრგუნა და საუკუნო ცხოვრება მოგვანიჭა. გაავებულმა ბრბომ გაბრიელ ბერი უმოწყალოდ ჩაქოლა. მას ჯერ დახვრეტა მიუსაჯეს, შემდეგ კი შეურაცხადად გამოაცხადეს. მას ხშირად იბარებდნენ უშიშროებაში, საიდანაც სასტიკად ნაცემი ბრუნდებოდა. უამრავი დამცირების ტანჯვის, გემის გადატანა უწევდა ქრისტეს რჩეულს, მაგრამ ბავშვობიდანვე არჩეული ეკლიანი გზისთვის არასოდეს უღალატია. მისი გონება ყოველ წამს ქრისტესთან იყო. 1971 წელს სამთავროს დედათა მონასტრისა და სემინარიის მოძღვრად დაადგინეს. 1990 წელს იგი შიომღვიმის მონასტერში გადავიდა, რათა დაყუდებულს განმარტოებით ეცხოვრა. მაგრამ უფალმა მოუწოდა თავის რჩეულს დაბრუნებულიყო სამთავროში და ხალხისთვის ემსახურა. ერთხელ ათონის მთიდან ჩამოსული ბერები მივიდნენ მამა გაბრიელთან, რომელიც ერთ-ერთ მათგანს, მამა იოსებს გაუწყრა. როგორ გაბედე და დედა ღვთისმშობელს აკადრე, მიგიტოვებია საქართველოო. მისი ლოცვითა და მადლით ვართ, შენ ამას ვერ ხედავ და ღვაწებს უწუნებო.
ამის გაგონებაზე მამა იოსებს თავზარი დაეცა, მუხლი მოიყარა და შენდობა ითხოვა. მამა გაბრიელს გულში ჩაუკრავს ბერძენის სტუმარი. თურმე სამთავროში მისვლამდე ბერძენი მამები მაცხოვრის წმინდა კვარცს მიახლებიან. საქართველოში იმჟამად არსებული მძიმე პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სულიერი მდგომარეობა მიზეზი გახდა იმისა, რომ ათონელმა ბერმა სვეტიცხოველში ყოფნისას გულში სინანულით გაივლო: „ღვთისმშობელო, დაგიტოვებია საქართველოო.“ მამა გაბრიელმა კი მისი ფიქრი გაიგო და სიყვარულით უსაყვედურა სტუმარს. ამერიკიდან, ალიასკის წმინდა გერმანეს მონასტრიდან ჩამოსულ მამა გერასიმეს, მამა გაბრიელის ნახვის შემდეგ უთქვამს: „საქართველოში არც კი იციან, თუ რა დიდი ბერი ხავთ მონასტერშიო.“ სიცოცხლის ბოლო წლებში წმინდა გაბრიელ ბერი წყალმანგით დაავადდა, რასაც ფეხის მოტეხილობაც დაემატა და სარეცელს მიაჯაჭვა მოსაგრე. მაინც დაუღალავად, მთელი დღის განმავლობაში იღებდა ხალხს. ისმენდა უამრავი ადამიანის გასაჭირს და საოცრად დაიმედებულებსა და სულიერად განმტკიცებულებს უშვებდა. მთელი ცხოვრება ღვთისა და მოყვასის სიყვარულზე, სინანულზე, სიმდაბლეზე, ბოლო ჟამზე უქადაგებდა ხალხს. 1995 წლის 2 ნოემბერს მიაბარა თავისი წმინდა სული უფალს. ანდერძისამებრ, ჭილობში შეხვეული მიაბარეს მიწას, როგორც ძველად მოღვაწე მამები იკრძალებოდნენ. მიზანი სიცოცხლისა, ხილული ქვეყნისა, არის სასოფევლის პოვნა და ღმერთთან მიახლოება და მარადისობაში დამკვიდრება. და მეც ამას გისურვებთ სულ ყველას. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. ეს სიტყვები დაგვიტოვა ანდერძად წმინდა გაბრიელ ბერმა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.